ნუ რა ვქნა ეხლა ცოტა სხვათა შორის თან უნდა ვთქვა ჩემთან გადაცემაში ცოტა შავი იუმორიც მიყვარსო და რა ვქნა ეხლა ჩემ მოგონილი არ არის, მაგრამ აი რაღაცნაირი ანეკდოტი არის. ხო. ბიჭო, გაიგეო, ჭიჭიკიაო რო დამხრჩვალაო და 5 დღის მერეო იპოვესო, ხო და რო ამოუყვანიათო წყლიდანო ორი ვედრა კი ბორჩხალა ამოყვაო და ბიჭებმა მაგარი მეილხინეს პივაზეო და კაი კაცო, როდის მარხავენო და არ მარხავენ, ისევ წყალში ჩაუშვეს. კიდე რომ ამოიყვანონ. კი ბორჩხალა. მოეწონათ. რა თევზაობენ? ჭიჭიკიათი თევზაობენ, ამოდის ჩვენი რა კი ბორჩხალა კაი იყო, კაი. ისა რა ქვია. ტყეში ლომს აქვს ნადიმი. ხო. ხო და ეხლა სუფრის თავში ზის, რა თქმა უნდა. და სადღეგრძელოს სვამს. სხვათა შორის ბრავო, ჩემი გადაცემის სპონსორია. მირთვით ჩვენი გამარჯვებასას. ძალიან მაგარი წვენია. კი, ჩვენ. ხო და ცარიელი ჭიქით ხო არ ვიტყვი ახლა მაცდე. ხო და სადღეგრძელოს ამბობს. მეო ეხლა მინდაო გაუმარჯოსო და ამ დროს მობილურზე ურეკავს ვიღაცა და ერთი წუთითო ბოდიშს ვიხდიო, ჩემი ცოლი რეკავსო და რადგან ხო. კი, არა, არ დამავიწყდება, არ არის პრობლემა, შენ მაგაზე არ ინერვიულო ხო და დაკიდა და უკაცრავათო ჩემი მეუღლე იყო და ხო და რისი თქმა მინდა, ეხლა მეო მინდაო რომ გაუმარჯოსო, აი ჩვენც თავს შეყრასო და ისევ ზარია. და ის ერთი წუთით ბოდიში იყოს ხო და დაკიდა. კი, გისმენ საყვარელო, კი. კი, არ, ყველაფერს მოვაგვარებ ისე როგორც შენ გინდაო, რაღაცა და კი, არ არის პრობლემაო და დაკიდა და ძალიან ბოდიშს ვიხდიო, ჩემი მეუღლე იყო. ხო და რას ვამბობდიო კაცო? ხო და რისი სადღეგრძელო მინდა დავლიო და ისევ ზარია და ერთი წუთით ბოდიშს ვიხდიო, უთხრა და აიღო და ამ დროს ხარი ეუბნება, კი მარაო, ვერ გავიგეო ეხა. შენო ლომი ხარ თუ ვინ ხარო? ჩემმა ცოლმა რო დამირეკოს, მოგეწონება ეხლა ასეო, ცხრაჯერ გაგაწყვეტინა, ის არა ქვია. სიტყვა. სიტყვა, სადღეგრძელოო, უთხრა, ბიჭო, უთხრა. შენი ცოლი ძროხაა და ჩემი ცოლი ლომია. ეს.